მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ ახლა ველოდებით ქალბატონ მადონას, რომ ჩაგვერთოს. აი, ჩაგვერთო კიდეც. გამარჯობა, ქალბატონო მადონა. გამარჯობა, ბატონო მარცხელ, გამარჯობა. როგორ დანდებით? გმადლობთ, თავად როგორ გიკითხოთ? მადლობა, კარგად დაპირებისამებ. ცოტა დაგვაგვიანდა. ჯერ სამი ადამიანი გვიყურებს, ცოტა ხანი. დაველოდოთ. დაველოდოთ, ხო, საზოგადოებას რო ჩაერთოს და შემდგომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი. რა ხდება მაქეთ, როგორ რა ხდება საბერძნეთში, როგორ არის COVID-ის ამბავი? Ну, ეს სიმართლე რომ გითხრათ, არ ვუყურებ ტელევიზორს საერთოდ, არც ერთ არხს, არც ერთ ქვეყანაში. კარგია თუ ცუდი ვერ გეტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვფრთხილდები ჩემს ნერვულ სისტემას. არ ვადევნებ თვალს იმას, რაც ჩემთვის სასარგებლო არ არის. ვიცავ დისტანციას, ვიცავ ზომებს, ვიბან ხშირად ხელებს და მე მგონი საკმარისია. ჩემთვის საკმარისია, ხო. ამინდები ცხელი, დღეს ცოტა აგიგრევდა. საქართველოში როგორ ხარ? წვიმს. ინფორმაციას მიგდებ მანდრას. მოდი, აი სოციალური ქსელები მიგებ. ხო, ნუ ყველანი სოციალური ტელევიზორი დიდი ხანია მეც აღარ უყურებ, სულ ნეგატიური ინფორმაცია მოდის იქიდან და ეს ინფორმაციის არ ჩემთვის პირა და ტელევიზორი. კი ბატონო. შევახსენოთ, აი 6 კაცი არის დამატებული. დავიწყოთ ნერნელა, შემოგვემატებიან. შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს, რომ ჯერ თქვენ წარგადგენთ, ქალბატონი მადონა ჯავახიშვილი არის ფსიქოლოგი, არის მწერალი, საკმაოდ წარმატებული და ძალიან ფსიქოლოგიური ჟანრის მიმართულებით წერს რაღაცებს და არის აგრეთვე მოყვარული ფილოსოფოსი, ხო? დიახ, და პედაგოგი. კი ბატონო. პრენას. ძალიან კარგი, მშვენიერი არის. ქალბატონო, მადლობა. მე რამდენიმე წიგნის ავტორი და ძალიან მეყვარს ფილოსოფია, რა თქმა უნდა. ხო, ნუ ფილოსოფიის გარეშე არ გამოვა ეს ამბები. ჩვენ ახლა პირველ გადაცემას წერთ, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ დღეს ქართველებს სულ იმას გავიძახით, ხო, რა გჭირს გავთიტოკაცვით, უსიყვარულობა გჭირს, ანუ ჩვენ თვითონ გამოგვაქვს ადამიანებს ვერდიქტები, ესე რომ ვთქვა, თუ რა გჭირს, ანუ ჩვენ შეიძლება ვერ ვერკვევით ამ ფსიქოლოგიაში და რაღაც ეგეთებში, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ საკუთარ თავს დიაგნოზი დაუსვათ ამ ფართო მასშტაბით და ვამბობთ, რომ აი ჩვენ ეს გჭირს, ეს გჭირს, ეს გჭირს, ეს უბედურება და ერთ-ერთი გავრცელებული რაც არის, ეს არის ნიჰილიზმი. და აი დღეს მინდა რომ თქვენ როგორც ფსიქოლოგს, ანუ დავიწყოთ ყოველ კვირაში, თუ მოახერხებთ ყოველ კვირას თვითონ ჩართვას ხოლმე, რომ საზოგადოებას აუხსნათ, თუ ჩვენ ენაზე, ჩვენებურად რა გჭირს და ფსიქოლოგიური გაგებით, ფსიქოლოგიურ ენაზე რა გჭირს, კარგი იქნება და იქნებ იმაზეც ვისაუბროთ, თუ ანუ ჯერ ვეცადოთ რომ სწორი დიაგნოზი დავსვათ და მერე ვისაუბროთ იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოთ ქართველმა ერმა იმისათვის, რომ გამოსწორდეს და გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. დავიწყოთ იმითი, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გჭირს ნიჰილიზმი. იქნებ აგვიხსნათ, რას ნიშნავს თვითონ ტერმინი ნიჰილიზმი, ფილოსოფიისა და ფსიქოლოგიის ზოგადად ეს ტერმინი რა არის. ხო. და თქვენი ხედვით გავაკეთოთ ის ანალიზი, გჭირს თუ არ გჭირს ნიჰილიზმში არის ჩავარდნილი თუ არა დღეს ქართული საზოგადოება. ამ პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, ზოგადად. წდება თქვენი ხმა? ამიტომ მე ჩემს აზრს ვერავის, თავზე ვერ მოვაფარო, უბრალოდ მე ჩემს რამდენიმე აზრს შემოგთავაზებთ, ამის მერე უკვე სმენელზეა დამოკიდებული, რამდენად დადებითად შეაფასებს ჩვენს დღევანდელ საუბარს. უბრალოდ ვიტყვი, რომ ნიჰილიზმი არის ლათინური სიტყვა და ნიჰილ პირდაპირი გაგებით ნიშნავს არაფერი. აი ესე ითარგმნება ეს სიტყვა. პირველად
ვიცი არის ამ სიცარიელე. არაფერი სიცარიელე, პირდაპირ პირდაპირ თარგმანი არის არაფერი. Ну, შემდეგ არაფერი, არაფერია და არარაობაში არარაობა. Первый пузендебели ам мимдевробис, асе როგორც მიაწერენ არის ნიცშე. Радган ман თქვა, რომ ღმერთი მოკვდა, ღმერთი არ არსებობს. Მე მგონია, რომ რაღაცა დოზით სულ სხვა რაღაცის თქმა უნდა და ნიცშეს და ძალიან ისე გამომიდა ეს, რომ თუ ადამიანებს აქვთ რაღაცა შექმნილი თვითონ საზოგადოებრივად რაღაც ხატება, თუნდაც ღმერთის, თუნდაც წმების და ის არ არსებობს, მაშინ ადამიანი იძულებული იქნება თვითონ ჩავარდეს ძიებაში. იმიტომ რა თქმა უნდა, რომ ყველაფერიც არსებობს. ხო, ვიცით, რომ შინაგანად გჯერავს, რომ მარტონი არა ვართ, არსებობს ჩვენზე ზუნავთ ჩვენი შემოქმედი. ეს ჩემი პირადი აზრია. ამის შემდეგ ნიჰილიზმზე როცა ვსაუბრობ, უნდა აღვნიშნოთ, რომ ნიჰილიზმის ერთი მიმდევრობა არ არის. ნიჰილიზმში არის ეთიკური ნიჰილიზმი, ეს არის, როდესაც მე გარედან შემოსულ მორალსა და ზნეობას ვეუბნები უარს, არაფერს არ ვიღებ, რაც საზოგადოებაშია, დავუცხადებ პროტესტს. მე შემდეგ არის ეგზისტენციალური ნიჰილიზმი, როდესაც სიცოცხლის ასკარგავ, ამბობ, რომ რა აზრი აქვს სიცოცხლეს, როდესაც არსებობს სიკვდილი, და თუ კი მაინც მოკვდები, მაშინ აზრი არ აქვს. არსებობს პოლიტიკური ნიჰილიზმი, როდესაც ამბობ, როცა ვინც არ უნდა მოვიდეს, რაც არ უნდა მოხდეს, მაინც იგივე იქნება და აზრი არაფერს არ აქვს. მე არის ეპისტემოლოგიური ნიჰილიზმი, ჭეშმარიტების უარყოფა, არის კიდევ მაშინ აზრი არ აქვს. არის კიდევ კომპოზიციური ნიჰილიზმი, ეპისტემონიური არის, როცა ამბობს ორჯერ ორი რატოა 4, შეიძლება იყოს 5, შეიძლება იყოს 10 და ის ამ კანონებს რაღაცნაირად ნიჰილისტი ამ დროს არ ეთანხმება და ჭეშმარიტებად არ მიიჩნევა. რაც შეეხება საქართველოს და ნიჰილიზმს, თუ ორიოდე სიტყვით შევეხები ვაჟა-ფშაველას. აი, რაოდენ გასაოცარი თავრდა იყოს ვაჟა-ფშაველას ნაწარმოებები არის. არის იქ რაღაცა ხაზი, რაც ნიჰილიზმზე გაივლის. მაგალითად, ესეთი ლექსი იაზე, ალბათ ერთ პატარა მონაკვეთში თქვი ამ ლექსი და შენ უგონია სიცოცხლე 3-4 კარი ღიაო, ნუ მოხვალ, მიწას ეფარე, მოსვლაში არა ყრიაო. თუ კი ამ ლექსს ჩაუღრმავდებით, ესე იგი ვაჟაც ამბობს, რომ ამ ქვეყნად მოსვლაში არაფერია კარგი და შეიძლება ეს ნიჰილიზმად მივიჩნიოთ. როგორც მაგალითად ალუდაკეთელაურში. ალუდაკეთელაურში არის მაგალითად ეთიკური ნიჰილიზმი, ხო, როდესაც ალუდაკეთელა თემს, მან უარყო თემის კანონი. ესე იგი მისთვის მიუღებელი იყო იმ წუთას, სადგან მუსულმანი და ქრისტე იყო და მისთვის ხელი უნდა მოეჭრა, ალუდა უარი თქვა ამაზე. აი, ზუსტად ეს იყო, რომ ალუდა გააკრიტიკეს და მოჭრეს თემიდან, მოკვეთეს თემიდან. თორე რატომ არ მოხდა ეს ივანე კოტორაშვილის შემთხვევაში? იმიტომ რომ კოტორაშვილმა არ აღიარა, რომ თქვენი მცნებებია ყალბი, თუ ის ხალხს არ ემსახურება, რა მნიშვნელობა აქვს ქრისტიანი იქნები თუ მუსულმანო. კოტორაშვილმა თქვა, რომ რა აური კიდევ, რადგან უცალის ხელი არ მოაჭრა, მიღებული იქნა ერის მოღალატე. თუ კი ამ თვალს ასევია სტუმარ მასპინძელში, მე არ ვამბობ, რომ ვაჟა იყო ნიჰილისტი, მე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ თუმცა რაღაც ხაზზე გაიარა. და როდესაც ჩვენ გვინდა რაღაცა დიდი ვეძებოთ, აუცილებლად რაღაცების დათმობა მოგვიწევს. აი, თუ მე უნდა დავინახო რაღაცა ბუნების სილამაზე, აუცილებლად რაღაც უფსკრულის მომიწევს, რომ უფსკრულის კიდესთან მივიდე და გადავხედო ხევს, ხო? არის რაღაცები, რაც შემოგვაჭრეს. შავი ფერი უნდა დაინახო, რომ თეთრის ფასი გაიგო, დაახლოებით ეგეთი რაღაცაა. ხო, ის შემოწებული, აი მაგალითად ეხლა, თუ კი იმპერიულად ვამბობთ, რომ თავისუფლება კარგია. ეხლა, თავისუფლება კარგია, მაგრამ შენ თუ შენ გვერდზე ადამიანი თავისუფლებას კარგავს და მის თავისუფალ ნებას ვიღაცა ავიჭრავს და ამაზე თვალს უჭამ, და შენ გინდა მასობრივი თავისუფლება, ხო? რაღაცა სიტყვა ეს აჩემებული ემპერიულად გვაქვს, რომ უნდა ვიყოთ თავისუფლები, მაგრამ ჯერ საკუთარ პირა თავისუფლებასაც ვერ ვაწესრიგებ. გვერდზე დგომის უფლებებს ვერ ვიცავ. აი, ამიტომ ძალიან ძნელია
და ვაჟას ახსე ვაჟებს შავლელაზე ვიტყოდი რომ ჯერ ის არის სოფლიო მწერალი და თუნდაც ჩოთა რუსთაველი რატო არია იმიტომ რომ მათთან არ იყო ეს მარტო ქრისტიანული მიჯაჭვულობა მე ქრისტიანულობის წინააღმდეგი არაფერი მაქვს უბრალოდ მისი მოტანა ჩვენამდე არ ხდება სწორედ ისე როგორც იყო იდეაში აუ შოთა რუსთაველი ფილოსოფიის მოტანა არ ხდება არ ხდება ამ ფილოსოფიას ეს ჩემთან მოაქვს როგორც დოგმა და თუ ის დოგმა მისი მიღების სირთულე გამაჩნია იმიტომ რომ მე უნდა ვიცოდე რაში ვკავხებს მე უნდა ვიცოდე რა ვსწავლო რატომ უნდა მოვიქცე ასე არა იმიტომ რომ შენ გინდა და ვიქცევი ასე არამედ იმიტომ რომ ეს უნდა დავიდეს ჩემს ცნობიერებამდე თუ კი კანონი რომელსაც მე თემი ამ შემთხვევაში თუნდაც საზოგადოება მიწესებს ეს უნდა ზუსტად მოვიდეს ჰარმონიაში ჩემს სულთან თუ კი თემი ხვალითყვის რომ ჩვენ უნდა ჯვარს გავაკრათ ადამიანები რომლებსაც აწვიათ მაგალითად ნუ ისე მოვიყვანოთ მაგალითად აწვიათ მოკლე კაბა მე ხო ეს ჩემი სულიერ მდგომარეობა არ არის ხო ასეა ან უნდა თავში ვიღაცა შემოთხა სკამი იქნება თუ ხელჯოხი იქნება თუ ჯვარი იქნება თუ არა ისე იმიტომ რომ ის ჩემნაირად არაზრობს ის ჩემნაირად არიცვამს ის ჩემნაირი არ არის. აი ეს ჩემს სულთან, ჩემს სულიერ მდგომარეობასთან არ მოისახოს. მე უნდა ეს დოგმა მოვიშორო, რომელიც მე თემა მომაწება, როგორც ნორმა, როგორც ზნეობა, როგორც ეთიკა და მე უნდა ვიფიქრო ჩემი შინაგანი სულიერი ზნეობით. აი თუ ჩემი შინაგანი სულიერი ემთხვევა გარეს, მაშინ მოვდივარ ჰარმონიაში და მაშინ ის ჩემეულია. ეხლა ეს რაც შეეხება ზოგადად ნიჰილიზმი, შეიძლება ამ წუთას ნიჰილიზმზე არ აქვს საუბარი, ზუსტად ნიჰილიზმი არ ვამბობ, რომ უნდა ვიყოთ არაფერში, არაფერია და არ აზრი არ არის თვითონ. ზუსტად ვაჟა სიტყვებია, რომ იმიტომ არის კარგი სიცოცხლე, რომ სიკვდილი არსებობს, ხომ ასეა? აი სიკვდილსა და სიცოცხლესა და სიკვდილს შორის მონაკვეთი უნდა გამოვთავსო მე სიკვდილს. აი მონაკვეთში უნდა შევიგზნო ბედნიერება. პრობლემა ხო ის არის, სწორედაც რომ ჩვენ ბედნიერების შეგრძნებას ვერ ვახერხებთ, რამდენი წელიწადია უკვე და ეს შეიძლება გახდეს ნიჰილიზმის გამოწვევის საბაბი, ხო? რომ თქვა ჩვენ ქვეყანას ჩვენ რა მინდა იცით თქვენ უფრო რაზე ისაუბროთ და გაამახვილოთ ყურადღება, რომ არის ინდივიდუალური ნიჰილიზმი და არის კოლექტიური ნიჰილიზმი, ხომ ასეა რა? დღეს მე რა კითხვაც დავსვი იდეაში, ხო? თუ ესე არის და ანუ ჩვენ სწორ ტერმინს ხმარობთ საზოგადოება რომ ქართველიერი ვართ ნიჰილიფში ანუ კოლექტიურ ნიჰილიფში ვართ ხო ესე იგი ყველას რაღაცა საერთო გვაწუხებს და რაღაც საერთოში ვნახეთ ის იცარიელებს მე როგორც ვთქვით ხო აი რამდენად ჯერ სწორ შეფასებაც ვაკეთებთ ჩვენ რამდენად სწორად ხმარობთ სიტყვა ნიჰილიფს და რის გამო შეიძლება ეს იყოს და რა არის აქედან გამოსავალი აი ეს როგორც ფსიქოლოგიური იმითი რო აგვიხსნათ თუ შეიძლება მე ამ წუთის საქართველოს მდგომარეობას ნიჰილიზმში არ არის ერი. აი როგორ შეიძლება ერზე თქვა ნიჰილიზმში არ მოს ამ წუთას რეონის ხეობაში ადამიანების დიდი ჯგუფი რაღაცის შეცვლას ცდილობს, ხო? ის ნიჰილიზმში როცა ხარ რაღაცის სულები სულები ვარ გეკნებ. უბრალოდ საზოგადოების დიდი ნაწილი არის სასოწარკვეთილი, იმედგაცრუებული. აი იმედგაცრუებულსა და ნიჰილიზმშორის არის განსხვავება. და ის იმედგაცრუება იწევს ნიჰილიზმის გამომწვევი არის იმედგაცრუება ზოგადად. იმედგაცრუება ხანგრძლივი პროცესი იქნება და რაც არ დრო გადის და ცვლილებები არ იქნება და ყველა ჯერზე ერთი და იგივე შედეგი დაიდება. რა თქმა უნდა შეიძლება დროთა განმავლობაში ყველაზე ყველაფერ შეაქციოს ადამიანმა ზურგი. ამ დროს ჩარტა აუცილებელია როგორც პოლიტიკური სპექტრიდან, როგორც საზოგადო მოღვაწეებიდან, როგორც პედაგოგებიდან, საეკლესიო პირებიდან იცით რა არის, აი მასიური სისტემური ცვლილება უნდა მოხდეს. აი უკვე მზად არის საქართველოს რო შობოს ახალი ცნობიერება. აი ზუსტად ეს არის. შობის პროცესი ხო ყოველთვის მტკივნეულია. ხო, რა თქმა უნდა. აი ზუსტად ამ შობის პროცესია საქართველოს უნდა შვას, არა ავტოკრატიული რაღაც მიკერძოვებული, თუნდაც არწმუნოება, თუნდაც დემოკრატიას რო ეძახია, ხა ევროპელობაზე როცა ვსაუბრობ. მე ჩვენზე დიდი ევროპელი ვინ არის? დმანიში 2 მილიონი წლის წინ
აღმოჩნდა თავის ქალა, ხო, რომელიც 2 მილიონ წელზე მეტი ხნის არის და ეს არის ევროპული ადამიანის და ამ ჩვენზე დიდი ევროპელი ვერ იქნება სხვა ევროპელი. უბრალოდ ევროპა არ ნიშნავს ადამიანის ტრადიციების შეზღუდვას. ჩვენამდე არ მოვიდა სწორედ. აი ეს არ მოიტანეს სწორედ, თორემ მე ახლა 17 წელი ვცხოვრობ და აქ არც ოჯახის ტრადიცია დარღვეულა, არც კულტურა შელახულა ამერის, არც რაიმე ისეთი რელიგიური არ ყოფილაზე ცოლა არავისე და არაფერზე. ევროპელობა სულაც არ ნიშნავს გარყვნილებას. ევროპა არის განათლების და წინსვლის კერა. აღმოსავლეთი კიდევ უფრო ნაკლებად მიყვება ახალს. აი ეს არის ზუსტად ჭედილი, რომ აღმოსავლეთს უნდა რომ იქეთ წავიდეთ, ევროპაში გვინდა ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ. ჩვენში არის ევროპული სისხლი, ჩვენში არის ევროპული. ჩვენ რატო თვლით, ქალბატონო მადონა, რომ ჩვენ ევროპაში გვინდა? რატო ფიქრობთ? არა, იმიტომ რომ ჩვენი სახლია, ჩვენი ადგილია ევროპა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პირველი ევროპელი. მე მაგალითად სხვანაირად ფიქრობ. მე ჩემი პირადი სუბიექტური აზრია, მე სულ არ ვთვლი, რომ მე ევროპაში მინდა და მე არსად არ მინდა, მე სადაც ვარ, იქ მინდა მე პირადად, იმიტომ რომ წეგან თქვენ ახსენეთ ჩვენი გენეტიკის და ჩვენი ცივილიზაციის საწყისებს შეეხეთ, რომ ჩვენ ვართ თვითონ ევროპა. ჩვენ გასაყარი ვართ აზიისა და ევროპის გასაყარი ვართ, ანუ ჩვენ საზღვარი ვართ. ჩვენ გვესმის აზიური მენტალიტეტიც გვესმის და ევროპული მენტალიტეტი უნდა გვესმოდეს წესი ყოველ შემთხვევაში. უბრალოდ ჩემს აზრით მე აი კიდე ამას ვერ გავეცი პასუხი. კიდევ ვამბობ, ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის, რომ მე ვფიქრობ, რომ მე უფრო კავკასიელი ვარ და ჩემს მერე იწება ერთი მხრივ ევროპა და მეორე მხრივ აზია. და მე ჩემი წინაპრები პროტოქართული ქართველები, საიდანაც უკვე ჩვენ ჩამოყალიბდით, ისინი აქეთ-იქით მარცხნივ და მარჯვნივ იძლეოდნენ ცოდნას. იმიტომაც თვითონ იგივე ევროპა და იგივე ამერიკა პასპორტში, ანუ რასულ წარმომადგენლობას წერს კავკასოიდ, ხო, თეთრკანიანებს კავკასოიდი უწერიათ, ხო? ანუ ისინი კი აღიარებენ, რომ ამოხსენება კავკასიის არის ლებარაკი. ხო, ისინიც კი აღიარებენ იმას, რომ კავკასია არის საწყისი განსახლების დედამიწაზე, ხო? ალბათ ეს უდეთ საფუძვლად იქინა გამომდინარე, რახან ამას საუბრობენ. ამიტომ მე პირადად, როგორც არჩილ გელაშვილი, ჩემი სუბიექტური მსჯელობი და ჩემი აზრით, ხო, მე არ მივისწრაფი არც ევროპისკენ, არც აზიისკენ, არც ჩრდილოეთისკენ და არც სამხრეთისკენ, მე მივისწრაფი ჩემი წინაპრების ფესვებისკენ, აი მე პირადად, რა. მე მაინტერესებს ის ცოდნა, რომელზეც თუნდაც დღეს ჩვენ ხშურს უკვე ევროპული სამყაროსი, სადაც ცივილური და ჰუმანური მეთოდები უფრო სწრაფად გავრცელდა, ვიდრე ეს უნდა საქართველოში გავრცელებულიყო. თუმცაღა, ბოდიში ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ რაც შეეხება გარყვნილებას და ცუდ რაღაცებს, ვიღაცისთვის შეიძლება გარყვნილება იყოს და ვიღაცისთვის შეიძლება ნორმა იყოს, ხო, ესე პირდაპირ ესე ხელაღებით ვერ დავარქვით რაღაც რაღაცებს ახელებს, ხო? თუმცაღა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ 20 წლის მანძილზე ევროპა არ გაგვაცნეს, რეალური ევროპის სახე არ გვაჩვენეს, მხოლოდ და მხოლოდ ყველა ეს და ყველა რაღაც წყობას აქვს თავისი მახინჯური მხარეები. მე ვფიქრობ, რომ აი ეს მახინჯური მხარეები შემოიტანეს საქართველოში და გვითხრეს, რომ ეს არის შენი დასავლეთი და ეს არის დასავლური აზროვნება და ის რაც კარგი გააჩნიათ, ის რაც მართლა ცივილიზაცია, რასაც ცივილიზაცია ქვია და ცივილური და ჰუმანური წინსვლა ქვია, ის ჯერ ჩვენამდე არ მოსულა. ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ჩვენ ახლა მან დაგარდა უფრო კარგად შეგვიძლია შეაფასოთ. და ნუ ვარჩე, როცა ვამბობ ევროპას, აქ არ მოისაზრება ევროკავშირი. როცა ვამბობ ევროპას, ვამბობ მოისაზრება, თუმცა არც ეს არ არის რაღაცა, რომ იყო ცივილური სამყაროს ნაწილი, ბევრად უკეთესია, ვიდრე იყო რაღაც უკვე ასე წავა საქმე. ხო, მეც მირჩენია თქვენი არ იყოს, რომ მე ვარ ის, ვისგანაც მე ესე ვთვლი, რომ მე ვარ ის, ვისგანაც დაიწყო სამყარო, ჩემი გენები. მე ესე ვთვლი და მე ამას ჩვენ გვისაუბრია, რომ ამის აკვნა მივიჩნე ხვამლის მთას, ის აკვანია კაცობრიობის. ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ინფორმაცია თქვენს გვერდზე არაერთხელ ბრძანა ბატონ მალიკო და არაერთხელ ჩვენ გვისაუბრი ამ თემაზე. თუ კი მე ვარ თვითონ ევროპა, ხო, როგორც აზროვნება ამ შემთხვევაში, როგორც განვითარება, როგორც ტერიტორია თუნდაც. აი
მე კი არ ვამბობ, რომ ჩვენ ევროპაში უნდა ვიხორცოთ და შევიდეთ, არა. აი ჩვენ უნდა ჩვენში ზუსტად ის ცივილიზაცია შემოვიდეთ, ურთიერთ გაგება, პატივისცემა, აზრების გაზიარება. მე შეიძლება თქვენს აზრს ყველაფერზე არ ვეთანხმებოდე, მაგრამ იმის კულტურა უნდა გამაჩნდეს, რომ მისი მოსმენა შემეძლოს. კრიტიკის ატანა უნდა შემეძლოს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს კრიტიკა, არ უნდა იყოს აგრესიაში გადასული. ეს უნდა იყოს მეგობრული რჩევა, რაღაცა მიმართულების დანახობა მეორე ადამიანისთვის. ეხლა ნიცშე როგორც ამბობდა, რომ ახალი ადამიანი, უნივერსალური ადამიანი უნდა დაიბადოს. მე ვამბობ, რომ ახალი ცნობიერება უნდა დაიბადოს. რას მოიცავს ახალი ცნობიერება? ხა ბევრი იკითხავს ამას, იმიტომ რომ ამბოლოდ დროს ძალიან ბევრი ადამიანი ძიებაშია. ეხლა უყურეთ რა არის. მე თუ ჩემს თავში არ ვიპოვე, მე ღმერთმა შემქნა თავის ხატა, უასია. თუ მოწმუნე ხარ ხო? თუ მოწმუნე ხარ კი? იცით რა არის ახლა, თუ კი ჩვენ ფილოსოფოსებს გადავავლებთ ყავს ქრისტეშობამდე, თითქმის იგივეს ლაპარაკობენ, რაც ქრისტეშობის შემდეგ იყო. მიწოდეს ქრისტე არ არსებობდა ხო იმ პერიოდში, ესე იგი ესეც ცნობიერება რა არის ქრისტიანობა, სიყვარულის გამრავლება. ქრისტე ყოველთვის არსებობდა, უბრალოდ ხან რასახელს არქმევდნენ და ხან რასახელს აკეთებდნენ. ერთი და იგივე ცოდნა მოძრაობს საუკუნეების მანძილზე. დიახ, რასაც ჩვენ გენეტიკურად ვიღებთ, სულაც არ არის საჭირო სადღაც რომელიმე ჯგუფის ან რელიგიის მიმდევარი ვიყო, რომ ჩემში ღმერთი ვიპოვო. ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ვიღაცა რომელიც აფრიკაში ცხოვრობს ან ინდოეთში ცხოვრობს, იმათვის არ არის ღმერთი? როგორ არის? არის, რა თქმა უნდა. იმათაც ხო შეიძლება, რომ თავიანთ შინაგან სამყაროში იპოვონ ის ღმერთის სული, ხო? ყველაშია ეს. ეს არ არის მიკერძოებული, რადგან მე ვარ ქრისტიანი და ეხლა ამაზე მისაუბრია მე სხვა ლექციებზე, რომ ქრისტიანი რო ვარ, ეს მე არ გადამიწყვეტია სიტყვაზე, ხო? ეს მე უკვე ვარ, იმიტომ რომ ქართველი ვარ. ხო, ნუ საზოგადოება გვეუბნება, რომ ქრისტიანები ვართ, თორე რეალურად ქრისტიანები არ ვართ ჩვენ. ისე და დავიწყოთ ცნობიერებამდე, რას ნიშნავს თვითონ ქრისტიანობა? რა მოეწონებოდა ქრისტეს ის, რომ დღეს ჩვენ ერთმანეთს ცხოვრებას ვამტრევთ? ისო დღეს ჩვენ ერთმანეთს ჯოხებით დავდევ? ისო ერთი მეორეს მტრო თავისუფალიო სიტყვა. აი გადავალო ცოტა გადახვალოს. მე თუ ჩემს თავში უფალს არ ვიპოვ, მე ვერ შევძლებ რომ თქვენში ადამიანი და ღმერთის სახე დავინა. მე თუ უფალს ვიპოვე ჩემს თავში, უფალი იმდენად გამცემია, მე აღარ მექნება შურის, ეგოიზმის, ბოროტების, ომის სურვილი, ხო? მე მეტკინება ისო თქვენ შულშია. მე მეტკინება ისო სადღაც აფრიკაში ვიღაც ბავშვი უწყოთ ყვება. თუ მე ეს ვერ გავითავისე, თუ ჩემში ეს არ შემოვიდა, ხა მე ქრისტიანობა პირადად ეს მგონია, რომ შენ და მე ერთი სული ვართ. და ყველანი ჩვენ ერთი უზენაესი ძალიდან წამოსული ენერგია ვართ, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ? აი თქვენ ახლა ესეთი საინტერესო საკითხი დასვით, რომელიც ყველა ადამიანი ალბათ მთელ თავის ცხოვრების მანძილზე ძიებაშია, თუნდაც საკუთარ თავში უფლის ძიებაში, ხომ? საკუთარი თავიდან რომ უფლამდე მივიდეს. მაგრამ უნდა ბეწვის ხიზე გაიარო. შეხედეთ, შეიძლება ბევრი ადამიანმა შეიძლება ჩათვალოს, რომ მან უფალი იპოვნა. ბევრი შეიძლება თქვას, რომ მე ჯერ არ მიპოვნე. აი რა არის ის, რაც როდი რის მერე შეიძლება ადამიანი მიხვდეს, რომ მან უფალი იპოვნა? აი რაღაცა ინდიკატორი რა არის იმისი თქვენის აზრით, სადაც შეიძლება ადამიანმა ჩათვალოს, რომ მან უფალი იპოვნა? რო გასაჩეს ერთადერთი არის კათავზისი. ესე იგი მე იმდენად დაუძიმდე, მე იმდენად უნდა დავიტვირთო ცხოვრების პრობლემებისგან, აი ყველა ტკივილი უნდა განვიცადო, რაც კი მიწაზეა განსაცდელი თითქმის, რომ მე მომინდეს, რომ ამ ყველაფრისგან განვიწმიო. აი ზუსტად მე ასე ვფიქრობ, როდესაც თქვა ქრისტე, რომ დიდარი უფრო აქლემი უფრო ადულად გაძვრება ნეოქსის ხუთში, ვიდრე მდიდარი შევა ცათას ასუფეროში. რას უნდა ნიშნავდეს ეს სიტყვები? როცა მე ფუფუნებაში ვცხოვრობ, როცა მე არ განმიცდია თუნდაც ეკონომიური, თუნდაც ფიზიკური დამცირება, შეურაცხყოფა, რა ვიცი, ყველაფერი რაც ადამიანმა უნდა განიცადოს და ჩემთან ეს არ მოდის. იმიტომ რომ მე ფუფუნებაში ვცხოვრობ, იმიტომ რომ მე არ ვიცი რა შიმშილი, მე არ ვიცი რა სიცივე, მე არ ვიცი რა დამცირება, ფიზიკური შრომა.
მე ვეღარ მოვახერხებ ჩემი თავის კათარსის. ანუ ეს ყველაფერი ხელის შემშლელი არის? ღმერთამდე მისასვლელი აქვს? ზედმეტი უბრუნება უკვე, რა თქმა უნდა, ღმერთ მისასვლელი მზისთვის ხელის შემშლელია. მე არ ვიძახი, რომ ადამიანი უნდა იყოს ღატაკი და ისიპო, ვერც ღატაკი ვერ იპოვი სადასასვლელად. იმიტომ რომ ღატაკი ორიენტირებულია იშოვოს საჭმელი. იშოვოს ღამის გასატენებელი, მას არ სწალია, რომ რაღაც მაღალ იდეალებთან მივიდეს, იმიტომ კერა რომ არ უნდა, ეხვერწება რა თქმა უნდა, მაგრამ ამას დრო უნდა, ამას ნებისყოფა უნდა. მისთვის ახლა პური უფრო მნიშვნელოვანი როცა არის, ვიდრე სხვა ყველაფერი. ხო არის ესეთ შემთხვევა? აი, უნდა დაკმაყოფილდეს რაღაცა ადამიან ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები, უნდა დაკმაყოფილებული იყოს ადამიანში, რომ მან შეძლოს უფრო მეტად განვითარება. ესე იგი, თქვენ ნახეთ რა საინტერესო რაღაცა თქვით, რომ ერთ შემთხვევაში სიმდიდრე უშლის ღმერთამდე მისასვლელ გზას, მეორე შემთხვევაში სიღარიბე. ანუ ეს ორივე მაგალითი პირდაპირ მივყავართ ბალანსამდე, რომ დაბალანსებული უნდა იყოს ადამიანის მდგომარეობა იმისათვის, რომ მან დაიწყოს სულიერ გზაზე სიარული, ხომ? ანუ არც და მდიდარი უნდა იყოს და არც სიღარიბისკენ არ უნდა გადადიოდეს მისი მდგომარეობა. ხო, თუმცა რა თქმა უნდა, რომ ესე მდიდარში გააჩნია რა გულისხმობთ, ვიღაცისთვის მდიდარი სხვა არის, ვიღაცისთვის რომელი გადასახედიდან შევხედავთ. ეხლა ვიღაცას რომ საერთოდ არაფერი არ აქვს და მე რომ 10 ლარი მოპირობი და შეიძლება იმისთვის მდიდარი ვიყო. ამ დროს მეც ვთვლიდე რომ მეც ღარიბი ვარ, ვიღაც 20 ლარი აქვს იმასთან შედარებით, ხო? ანუ რაღაცა ეს შუალედი, ეს ბალანსი არის საპოვნელი. და თქვენ ამბობთ რომ კათარზის რომ განიცდის, აი ეს კათარზის სადამდე მიყავს? პირდაპირ ღმერთამდე მიყავს თუ ამ კათარზის კიდე სხვა რაღაცა მოყვება, რაც უშუალოდ საბოლოო წერტილს დაუსვავს იმას, რომ მან ღმერთი შეიცნო? მაგალითად მე ლაოძის გავიხსენებ ამ შემთხვევაში, ძალიან მოგს აღმოსავლეთ ფილოსოფია. ლაოძის უწერია, რომ დაო, რომელსაც ახსნი, უკვე დაო აღარ არის. შენ თუ ღმერთს შეგიძლია ახსნა რა ფენომენია, ის უკვე ღმერთი აღარ არის, იმიტომ რომ მისი ენით გადმოცემა, მისი აღწერა ეს შეუძლებელია, ხო? ის შენშია და ის შენ იმდენად უნდა ბედნიერი მდგომარეობაში გამყოფოს სულ 24 საათის განმავლობაში. აი მაგ ლაოძის მე მაგაში ვერ დავეთანხმები მაგალითად. თუ მან ესეთი ფორმულა დადო, ხო? ეხა თუ ისე ბოდიში თუ გაშეგაწყვეტინეთ, თუ რელიგიურად უდგებით, ხო? მე ჩემი ფილოსოფიიდან გამომდინარე ვამბობ, რომ ღმერთმა ჩვენ შექმნა ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ მთელი ცხოვრება ვიაროთ ისე, რომ ვიპოვნოთ ის. მან ძალიან ბევრი გზა დაგვიტოვა ჩვენ თავის საპოვნელად და გასაშიფრადაც კი. ანუ ამ შემთხვევაში მე მოდი ესე ვიტყვი მაშინ, რომ ქართველები ცოტა უფრო ნიჭიერები ვარ და უფრო კარგად ვაზროვნებთ, ვიდრე ლაოძი. იმიტომ რომ ის თუ თვლის, რომ ღმერთს თუ გავშიფრავ, მაშინ ღმერთი ის ღმერთი არ იქნება. არა, პირიქით, ღმერთმა ჩვენ იმისთვის გაგავჩინა, რომ ჩვენ ღმერთი გავშიფროთ. იმიტომ ჩვენ ღმერთი ვერ გავშიფროთ. ვერ გავშიფროთ, ბატონო არჩილ. არა, შეიძლება მე არ სწორედ ვერ მოვახერხებოდა. ლაოძი არ ამბობს, რომ ღმერთს თუ გაშიფრავ, ხა ცოტა ისეთ სიტყვა არის. აღმოაჩენ ღმერთი არ არის. არა, თუ შენ შეძლებ რომ გადმოსცე რა არის ღმერთი. ა გავიგე, მივხვდი, ეხა მივხვდი, ბოდიშ გიხდი. ვერ იხსენებ სიტყვებით რა არის ღმერთი. ეხა გავიგე, კი ბატონო, ხო. კი ბატონო, ხო. და ისო არ უნდა ეძებო ღმერთი. ეხლა მე ვამბობ, კი ღმერთმა თავის ხატად შემქმნა მე თქვენს და ნებისმიერი დედამიწაზე დაბადებული ადამიანი. მნიშვნელობა არ აქვს მის ეთნიკურობას, რელიგიურ წამს, წარმომავლობას, ქალია, არაფერს არ აქვს, არაფერს მნიშვნელობა. მე მან შემქნა მის ხატად, მაგრამ მისი მსგავსი უკვე. მე თუ არ ჩავდები უნარები, მე თუ არ ჩავდები ნებისყოფა, მე თუ არ დავიწყე ძიება, მისი მსგავსი ვერ გავხდები. რა თქმა უნდა, ხო, მაგი გამიკვირდა, მე ვერ გავიგე. ძიები ამბობს, მექანიკური თოჯინაა ადამიანი, ცოტა ცუდი შედარებაა, მაგრამ რატო ვადია ხარის? იმიტომ რომ ადამიანში სამი კომპონენტია, ხო? ფიზიკური, რასაც ჩვენ ვიზუალურად აქ წარმოვადგენთ ამ ცუდას დედამიწაზე, მე ამ სახით და ამ ფორმით მოვედი. რომ თქვენ მე დამინახოთ, იმიტომ რომ სამყაროში მატერიალურია და ყველაფერს ჩვენ არ მხოლოდ მატერიალურ ვხედავთ. ჩემი გონება, ეს მეორე,
და მესამე არის სული. ესე იგი გონება, სული და სხეული უნდა ერთმანეთს სადღაც შეუერთო. თუ ცალ-ცალკე არიან ისინი, მაშინ ადამიანი ვერ იქცევა იმად, რადაც არის ჩაფიქრებული მისი შექმნა. სული მესამე ისეთი მექანიზმია, რომელიც გონებამ და სხეულმა ერთად უნდა აღმოაჩინო. რადგან დავიბადე, მე კი მაქვს აფშვენლები, რომ ეძახი, ხო? მაგრამ აი სული წმინდა, რომელიც ჩემში დევს, გვენში დევს, ნებისმიერ ადამიანში დევს, აი სული წმინდა, მე თვითონ უნდა ვიპოვო ჩემი გონების დახმარებით და ნებისყოფა ჩემ სხეულზე, ჩემი სხეულით. ესე იგი, მე თუ ყველაფრის უფლებას მივცემ ჩემს თავს, მე ვერ ვიქნები თავისუფალი. გაიგეთ? აი თავისუფლების არსიც მაგაშია, რომ თავისუფლება ზუსტად ის არის, რომ მე არ ვაძლევ ჩემ თავს ყველაფრის უფლებას. ანუ პირიქით, შეზღუდვები უფრო არის, ვიდრე... რა თქმა უნდა, მე რომ ვიპოვო, რომ თავისუფალი ვიყო, აუცილებლად მომიწევს რაღაცებისგან თავის შეკავება. ჩარჩოებში ყოფნა მოგიწევს, კი? აუცილებლად, როგორც ფიზიკური სხეულის და ჩემს ხელში აღება, ესე იგი, მე იმისი არ იყოს გამონათქვამია, მუცელს აქორებ, გორიაო, ხო? მე თუ თავისუფლებას მივცემ, რაც მინდა ის ჩამო, სადაც მინდა წავიდე, ვისაც მინდა დავუშვი, მე ვერ გავხდები თავისუფალი. ზუსტად ეგ არის, რომ მე თუ თავისუფლება მინდა, ჯერ სხეული უნდა მოწდო, ხო? მას არ მიცე უფლება, რომ რაც უნდა ისაკეთ უჩემო. სხეული ვინ გონება უნდა აკონტროლოს და გონება და სხეული უკვე სულმა უნდა აკონტროლოს. იმიტომ რომ გონებაში კარგი ინფორმაცია შემოდის და ცუდიც. მე თუ სული არ მაქვს ამ დროს, როგორც მექანიზმი სწორე ჩართული, მარ მოხდება ამ ინფორმაციის გაკრისტალება. მე ყველაფერს მივიღებ მაშინ. მე უნდა შემეძლოს გამოვარჩიო ცუდი კარგისგან. ანუ სამშვინელით ცხოვრობ და სული როცა გამორთულია ამ პროცესებიდან, სამშვინელით ცხოვრობ და როდესაც შეერთება სული, უკვე ცდილობს რომ თავისკენ მოკაჩოს ეს ორი, ესე თქვა, მოძალადე. სამიტომა უნდა დაიბადოს. აი ჩემა გონება უნდა იმშობიაროს სულიერება. გონებამ უნდა დაბადოს. მე იმდენად უნდა ჩემში უნდა მოხდეს ეს, კი ბატონო, ხო? ხო, ჩემში უნდა მოხდეს, იმიტომ ამას მე თქვენ ვერ მასწავლით, რომ იყოს ჩემი მოყვარი იყოს, დამეხმაროთ შეგიძლია. ჩვენ გვისაუბრია, რომ არიან მოძღვრები, რომლებიც ნამდვილად ძალიან ფართო და გახსნილად საუბრობენ ადამიანებთან და მათი მადლიერება, როგორც არის ბატონი გურამი ოთხოზარია და არიან ადამიანები, ხა ჩამოყვას არ დავის. ისინი არ გეუბნევიან, რომ შენ ესე უნდა ისწავლე, როგორც წერია. ის გეუბნევა, რომ მოდი ეძებე შენ ისაც წერი. მე არ ვამბობ, მე რასაც ვიპოვი ამ დაწერილისგან განსხვავდება, შეიძლება ანალოგიური იყოს, მაგრამ მე თვითონ უნდა ვიპოვ. ხო, იმიტომ რომ თქვენი გზა და ჩემი გზა შეიძლება განსხვავებული იყოს, მაგრამ შინაარსობრივად ერთი და იგივე იყოს. დიახ, მაგრამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით წარმოიდგინეთ, ყველა ადამიანი სხვადასხვა სისტემაში ცხოვრობს, სხვადასხვა კულტურაში ცხოვრობს, სხვადასხვა რელიგიურ წამში ცხოვრობს. აი ყველა ადამიანმა ის ერთი უნდა აღმოაჩინოს იმ ასპექტში, სადაც არის. აი რამდენად დიდია ის, რაც უნდა აღმოაჩინოს, რომ ესე იგი თქვენ რო აქ იპოვით თქვენში სულ სინდის, ინდოეთში ძიგივე სინდისი ყოვის ის ინდოელი, რომელსაც არც გაუგია თქვენ შესახებ. იგივე უნდა იპოვოს იმ პაკისტანელმა, თქვა სიტყვაზე, იმ ქართველმა, თუ არ აქვს მნიშვნელობა რელი, იმიტომ ვიძახი, რომ მე არ ვარ, აი რომ ამბობენ რელიგიური, არა ბატონო, მე არ ვარ რელიგიური. მე ვარ ზუსტად ისე მწამს, როგორც მერთმა შექმნას, მე ესე მინდა რომ ჯეროდეს. რელიგიურობაში რას გულისხმობ? რელიგიურობაში რას გულისხმობ? მე ვერ დავყოფ ადამიანებას, ადამიანებს რელიგიურობის მიხედვით. გამიგეთ რას ვამბობ. სხვა არის რწმენა, სხვა არის რელიგია. მე ჩემი წიგნი გამოვიდა და ცოტა ხანში ჩვენ მაგის პრეზენტაციაც გვექნა, ზუსტად ეს საკითხები წერია ეგრო. რელიგია მე უნდა მომცეს რუკა. მასალოს რუკის კითხვა უბრალოდ. რუკა მე თვითონ უნდა დავწერო ჩემს ცხოვრებას. მე როგორ მივალ დანიშნულების ადგილზე, იმიტომ რომ მე სხვა გზით მოვდივარ იმ დანიშნულების ადგილზე. თქვენ სხვა გზიდან მიდიხართ, ასე რომ თქვენი რუკა მე არ გამომადგება. მაგრამ მე თუ რუკის კითხვა ვიცი, აი წერია აქვს, აქ არის მაგალითად მოედანი, აქ არის ტყე, აქ არის ზღვა, აი ეს კითხვა, აი ამ ის კითხვა თუ ვიცი, მე თვითონ მოვალ. ზუსტად ეს არის, რომ ნებისმიერმა რელიგიამ
უნდა ხელი შეუწყოს, რომ ადამიანებს ასწავლოს ამის კითხვა. ესე იგი, ჩემში რა უნდა გააღვიძოს? სიყვარული. Და არა ის, რომ თუ ვინც ჩემისთან არ არის, ის ვინ ჩვენაირი არ არის, ჩვენ სოფელში არ თქვა სიტყვაზე. ხო, ანუ მე როგორც გავიგე, ესე იგი, ლანგარზე თუ მოგართვი მე რაღაცა რელიგიური დოგმა, ანუ უბრალოდ თუ ლანგარზე მოგიტანე, ეს უკვე დოგმა არის, და თუ შენ არ გიტოვებ იმის საშუალებას, რომ შენ ეძიო და შენ თვითონ მიხვიდე ამ აღმოჩენამდე, ხო? შენ თვითონ აღმოაჩინო ეს. მაშინ გამოდის, რომ ჩემი ნათქვამის გჯერავს და ღმერთს გაშორებ წინდა არ გინდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძიებას აღარ გაწყებინებს ამ პროცესში, აღარ ახარ ამ პროცესში. ანუ იმ სითბოს, იმ სიყო ღმერთი რა არის, კათარზისის მერე რა უნდა შეიძლება საბოლოო ვარიანტი, ხო? ღთიური ის სიყვარული, რომელსაც ვერ გაძლევსემ შენ, ვერ ახსნი ამას, რა გზნობა დაგეუფლა. და შენ რო შემოტრიალდები შენი საზოგადოების მიმართ, უკვე შენს აი ამ გძნობით უყურებ შენ საზოგადოებას და აქ უკვე სიბოროტე იშლება საერთოდ შენგან, იმიტომ რომ ის თუდად იქცება, ის გეცოდება, დღეს თუ გეზიზღება შენ და მტრობაში შედიხარ, იმიტომ რომ ამბობ რომ ის თუდად იქცება, აი ამ გძნობის შემდგომ შენ თვლი რომ ის ცოდვა, ის სტარგზაზე დგას, ან უკვე გეცოდება და არა გეზიზღება. და მოყვას ის გარდა უკვე მართლა მტერიც გიყვარდება და ეს უკვე გასაგები ხდება, მერე უკვე ბიბლიაში რატომ გიწერია ის რაც გიწერია. ჩემს თავს ხედა. თქვენ მე ხარ. როგორ შეიძლება მე თქვენ ძუნდეთ, როცა თქვენ და მე ერთი ვარ. მე ვამბობ, როცა ში ერთი ენერგია სასწოცხლო, ესე იგი ფიური ენერგია. მე არ შემიძლია თქვენ რაღაცა დაგიშავოთ, იმიტომ რომ ეს იგივეა, მე დამიშავდეთ, დავუშავოთ ჩემ თავს. ეხლა ამასთანაც საუბარი მქონდა და ზუსტად კათარზისზე ვიტყვი ორ სიტყვას და მერე გეტყვით, რაც თქმაც მინდოდა. მე რომ კათარზისი განვიცადო, ჯერ ძალიან უნდა დავისვარო, ხო? მე რომ დაბანა მინდოდეს, უნდა ვიყო ახალი დაბანილი არა, ხო? Ну, ისე ვამბობთ, გადაინტერნიშნავ. კათარზისი გაწმენდა რაღაცის, რაღაცა ძალიან რომ დაისვრობა, უნდა გავწმენდო. ესე იგი, ის დრო რომ მოვარ, უნდა გავწმინდოთ. მე ამ დროს ვამბობ ხოლმე, რომ ნუ შევქმნით ახალ სარკეებს, გავწმინდოთ ჩვენი სარკე, რომელიც ჩვენი სულია. არ არის საჭირო რაღაც ახალი მოდელაციების შექმნა, რაღაც ახალი სტანდარტები, არაფერი, ნუ თქვენ თქვენი სული გავალია და ის უნდა იპოვო. ამისთვის ხართ მოსული დედამიწაზე, რომ მე თქვენ რომ მიპოვნით და ეხმარებით სხვა ადამიანს, ჩვენისთვის ვიბადებით. ჩვენ ვიბადებით, რომ კაცობრიობას ხელი შეუწყოთ კაცობრიობის განვითარებას. და არა კაცობრიობის დასნეულობას, არა კაცობრიობაზე ძალადობას, არა კაცობრიობაზე უფლებების ჩამორთმევას. უფლება რა არის? როცა თქვენ გაიაზრებთ, რომ ის უფლება, რაზაც ჩვენ საუბრობ, ის ჩვენ სასარგებლოდ არის. უკვე ის აღარ არის ძალდატანებითი, ის არის ძალიან ბედნიერების და სიხარულის მომგვრელი, ის რაღაც დოგმა, თქვა, დოგმას თუ ეძახ. მაგრამ ეს ჟორნა მივხვდე. გაიაზრება. უნდა გაიაზო და მე როცა უნდა განვიწმინდო სიტყვაზე დავიბანო, მე უნდა შემოვიხსნა ყველა ტანსაცმელი, რაც ტანზე მაგ, რაც მე მომაწება სოციუმმა. რომ მე ვარ ქალი, რომ მე ვარ მადონა, რომ მე ვარ მასწავლებელი თუ ქრისტია, ესენი უნდა მოიშორო, გახვიდე უნდა შენი თავიდან. დარჩე მარტო სული, აი ზუსტად ეს არის მარტო სულობა. მარტო სულობა სულაც არ არის, თუნდაც მარტოობაა. მარტოსულობა ზუსტად ის არის, რომ მარტო სული დარჩები და განა იმაზე დიდი მეტარება რა უნდა იყოს, რომ შენ თვითონ ხდი სული დარჩე. აი მარტო სული რო დარჩები, მე არ ჩიე რა, ვარგოდა აქედან, რაც შენ ქონდა და რა არ ვარგოდა. და თუ ნიჰილიზმად ითვლება ეს, მე მაშინ ნიჰილიზმი ყავდო. იმიტომ რომ მე უარი უნდა ვქნა, მე თემიდან უნდა გავიდეო, თემს დავაკვირდე. იალო და კეთელა უგრისი არ ყო, მე თუ თემა არ მომკვეთა, მე ვერ გავიგებდი მაშინ თემის. ი ამბობს ალუდა, რომ თემის მართალია, დიახ, ის სოციუმის მართალია, იმიტომ რომ ის იქ არის, სადაც მე გუშინ ვიყავ. გამიგე? მაგრამ მოვა ისიც იმ აზრზე, რომ მიხვდეს, რომ ასე არ არის. რაღაც უფრო დიდია მოსაძებნე. ანუ ჩვენ რო ეხა ძალიან არ გავიგზავნოთ, ცოტა გადაუხვიეთ, ცოტა სხვა ფილოსოფიაში გადავედით და რომ დაუბრუნდეთ ისე ნიჰილიზმის თემას, ხე რა თემებზეც შეეხეთ. ამ თემებზეც ვისაუბროთ მომავალ ჩარტებში ხოლმე, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოა, ჩვენ თუ თუნდაც ოდნავ მაინც დავეხმარებით პირველ რიგში საკუთარ თავს სწორი გზაზე, ანუ როგორ ვეძიოთ საკუთარი სწორი გზით და სხვაც ალბათ მოინდომებს, ზოგი შეიძლება ჯერ არ მოინდომა და შემდგომ მოინდომოს, ხო? ამ თემებზე მე ვისაუბროთ, უბრალოდ ამ მომენტში ყველაზე
დიდი პრობლემა ჩვენი, აი როგორც ეს საერო მდგომარეობაში რო ვთქვათ, არის ფიქრობთ რომ რაღაც ნიჰილისტურად ვართ განწყობილი, თქვენ ამბობთ რომ ეს ნიჰილიზმი არ არის და აი ამას ქვია უბრალოდ გულ გაცრუება, ხო? ანუ საზოგადოება ახალი ცნობიერების დასაბადებლად. აი ზუსტად მან მინდოდა მისვლა ახალი ცნობიერების დასაბადებლად. რამდენად თქვენ ფიქრობთ რომ, ანუ თქვენ უბრალოდ ლოგიკურად ფიქრობთ რომ როდესაც საზოგადოება გულ გაცრუებული არის, გინდა თუ არ გინდა ის წესით მას უნდა გონება უმუშავებდეს რომ ახალი ცნობიერება დაიბადოს, ხო მასია? იმიტომ რომ გინდა თუ არ გინდა შავი მუშაობს რომ თეთრი დაბადოს. ამაზეა საუბარი, ხო? როდესაც ეს სიმძიმე მოდის, მერე სიმძიმის მერე სიმსუბუქე მოდის. მერე სიმსუბუქე რომ ძალიან ზედმეტ სიმსუბუქეში შედის, ბალანსისთვის სიმძიმე ჭირდება და ატრიალებს ამ სიმძიმებს იმისთვის, რომ გაწონასწორდეს ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ თქვენ ამას ატყობთ, რომ ქართველიერი იწყებს თუნდაც აი ამ ახალი ცნობიერების დაბადების პროცესში არის. მე მაინც უფრო ფიქრობ, რომ ჯერ ყველა არა, უფრო მეტი მასა არ არის. და უფრო რაღაც აი ფსიქოლოგიაში ისიც ხო არსებობს თვით შეწყალების მომენტი, რომ საკუთარი თავი რო ეწოდება, თუ აუ რაც უძროს გავჭდი, როგორ არ გამიმართლა, როგორ ყველა დამნაშავია ჩემს გარდა, აი ესენი რო არიყვნენ, მე ხო გამიმართლებდა და უფრო უკეთესი ცხოვრება გვექნებოდა. აი სად გავდივართ, რომელ ხიძე ვართ, აი რო ვთქვა. ბატონო არჩილს, საერთოდ ხო, თავისუფლებაში იბადება თავისუფალი იდეები. როცა ვლაპარაკობ თავისუფლებაზე, აქ პიროვნული თავისუფლებები და თავისუფლებაზეც მოიაზრება, რა თქმა უნდა, სათითაო თითო პიროვნება თავისთავად თავისუფალი უნდა იყოს. და მე ქვეყანა ხდება თავისუფალი. ვერ იქნება ქვეყანა თავისუფალი და მასში არსებული ადამიანები მონები. ესეთი რამე არ არსებობს. ხო? პიროვნებები ქმნიან ერთიანობა, ქმნის სახელმწიფოს და ერს. თუკი ადამიანებში არ იქნება თვითონ თავისუფლების შეგნება, ის ქვეყანა ვერ იქნება თავისუფალი. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ როგორ უნდა იშვას ახალი ცნობიერება. ეხლა თქვენ 30 წლის წინ დაიწყო რაღაც ახალი, ხო? ჩვენს ცხოვრ. აი ის თაობები, რომლებიც დაიბადნენ ამ პერიოდის მერე. აი მათი ნაბიჯების გადადგმის დროა. აი ის თაობები დაიწყებენ სხვანაირად აზროვნებას. ისინი მიხვდებიან, რომ განა იმიტომ უნდა არ გააკეთოს, რომ მამამის უნდა. აი მე რომ მინდა რაღაცა გავაკეთო. თურმე მამაჩემს იმიტომ მოსწონდა რომ ახლა კარგი იყო და არა იმიტომ ვაკეთებ რომ ეს მამაჩემს უნდა. ახლა ამაში უფროსმა თაობებმაც უნდა რაღაცა იტვირთონ და დაეხმარონ პატარებს, ხო მასია? აი აკრძალვებს ყოველთვის მოაქვს ძალიან დიდი უკუქცევა. რაც მეტად გიკრძალავთ 64-ის ბაღის და ხის არიყოს, უფრო მეტად თქვენ იქეთ მილთ. ა თუ მე რაღაცას როგორ გითხარ, აი ძალიან რადიკალურად მიკრძალავ, ხო? მე რა თქმა უნდა, რომ მეტად სურვილი გამიჩნდება იმ ხაზს, ის ხაზი გადმოვკვეთო, რომელიც თქვენ დამიდევით, მაგრამ თუკი მე თქვენ მეტყვიო, აი ძი ამ ხაზზე თუ გინდა გადმოვ. არავინ გიშლის, მაგრამ შეიძლება არ იყოს შენთვის სასარგებლო. მე დაუფიქრდები, თქვენ მაგდებთ მე იმ სიტუაციაში, რომ უნდა დაუფიქრდე. რამდენად სასარგებლო იქნება. თუკი ახლა უფროსი თაობა, თავდას საერთოდ რატო გვეშინი ადამიანებს, ისი გვეშინი ადამიანებს, გვეშინია მე თუ ისი არ ვაზროვნებ და არ საუბრობ, როგორც ყველა მე გაგდებული ვიქნები საზოგადოებასთან. ხო, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენი ადამიანს აქვს სათქმელი და ის უცხანაირად აზროვნებს, მაგრამ ის ეშინია, თემის ეშინია. აი ზუსტად ეს არის. ვიღაცა ხო გამოჩნდება ახალგაზრდა, დღესაც არიან ისეთი ახალგაზრდები, ძალიან გონიერი ადამიანები, ძალიან ბევრია ვინც მიყვარს პატრიცემ აგრესიებს. ეს აზრი ხო უკვე დაიბადა სადღაც. ამ პროცესის შეჩერება აღარ შეიძლება, ამას ვერავინ აღარ შეაჩერებს. ეს იგივე ახლა რო უკვე მუცლის კევილები რო დაიწყო და ბავშვი მოდის, ვინმე შეუძლია ხა ეს ბავშვი შეაჩერო? უბრალოდ რამდენად გაგრძელდება ეს კივილი, იმდენად დავზარალდებით ჩვენ. იმდენი ტკივილების განცდა მოგვიწევს, მაგრამ ეს ახალი ცნობიერება, რასაც ქვია ახალი ადამიანი, ხა მე ახალ ადამიანში რა უწყო, ვინმე სარეგონს რაღაც ახალი რელიგიის მოფიქრებას ვაპირებ ან რაღაც. არა, ახალი ადამიანი არის, რომელიც თავისუფლებას ზუსტად ისე აღიქვამს, როგორც მის უფლება მოვალეობას და არა ისე, რომ ვაკეთებ იმას, რაც მინდა. აჰა. იმიტომ რომ თავისუფლება არ არსებობს უფლება მოვალეობის გარეშე, შენ რაღაცის უფლება გაქვს? კანონების გარეშე არ არსებობს, ხო?
მაგრამ არ მიწესებს ვიღაცა გარედან. მე შიგნიდან ვხვდები, რომ ეს არ შეიძლება. კი ბატონო. აიგე, რაც მეტად მიკრძალავთ, მე შიგნიდან ვე დავარღვევ კანონს, იმიტომ რომ უნდა მივიქციო ვიღაც ყურადღება. ხა ამ ბოლო შემთხვევებში კიდე ახლა დავამატე ორი სიტყვით, სიტყვაც არ მინდა რომ გავიგრძელდეს. ძალიან ბევრი თვითმკვლელობაა და ხდება ბავშვებში, ხო? რატო ხდება? მშობლები ვერ უგებენ. რატომ ხდება? მათ შეცდომები მოზდი. აი ამ შეცდომების აღიარება უჭირთ, იმიტომ რომ მშობლისგან არ ექნება მხარში ფობა. ზუსტად შეცდომები გზდიან ადამიანს, თორე უშეცდომო რო იყო, მაშინ ან კარი უნდა იყოს და ან გიჟი უნდა იყოს ადამიანი, ხო? რაც მეტი შეცდომა გაქვს, დაშვებული უფრო მეტი სიბრძნე გაქვს მიღებული, რა თქმა უნდა, თუ ერთაიგივე შეცდომას ყოველჯერზე არ გაიმეორებ. ჩვენ საბოლოო ჯამში ზამთკინეულ თემას შეეხეთ. თქვენ ძალიან მომრავლას ვიცით ქვეყანაში და პატარა ასაკში. საბოლოო ჯამში ჩვენ უფროსმა თაობამ შევქმნით ისეთი გარემო, ხომ? სადაც ჩვენს მომავალ თაობას ძალიან ხშირად უწევს ამ თემებზე ფიქრი და ზოგი აღასრულებს კიდეც ამ ყველაფერს. იქ მე პირადად ძალიან ხშირად მესმის ხოლმე რომ ფიქრობენ ამ თემაზე ზოგადად. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ ამ თაობამ, რომელსაც თქვენ ამბობთ რომ ნიჰილიზმში არა ვართ, ამას უბრალოდ იმედ გაცრუება ჰქვია და რომელიც მშობიარობის პროცესში ვართ ახალი ცნობიერების, აი ამ ტკივილის პროცესში, ამ მშობიარობისგან გამომწვეული ტკივილის პროცესში ჩვენ ჯერ გვაქვს ის ერთი გარემო შექმნილი, სადაც ჩვენი უკვე დაბადებული შვილები სუიციდზე ფიქრობენ. აი ამას აქვს საერთოდ რამე ერთიანი სახელი და აქედან გამოსავალი რა არის. იმიტომ რომ ჩემმა თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ჩვენს მომავალმა თაობამ უნდა იპოვნოს, მან უნდა შოვს ეს ახალი ცნობიერება და ჩვენ ამაში ხელი უნდა შევუწყოთ. ჩვენ რომ მაგდენი გვესმოდეს, რომ ხელი შევუწყოთ, მაშინ ეხლა რატო შევქმნით ის გარემო, სადაც ახალი სიტყვის და ახალი ცნობიერების კი არა, პირიქით ჩვენს მომავალთაობას სუიციდისკენ უბიძგებთ. აი რა სადა ვართ? ჩვენ ვინა ვართ ამ თუთას? აი იმიტომ რომ ჩვენ ვჭამთ ჩვენ შვილებს. პირდაპირ გაგებთ. ეს არის შეჭამო შენი გაჩენილი შვილები. ხო, ესე იგი ჩვენში ახალდაბადებულ რაღაც აზრს, რომელიც თავისუფლებისთვის უფრო ფართო სპექტრშია თავისუფლება მასში, შენ ჭამ მას. რატომ? იმიტომ რომ მას არაძლევ საშუალებას. აი წარმოიდგინეთ რომ მე დავთესო რაღაცა და არ მივცე საშუალება რომ ეს ხე გაიზარდო, დავდგო ერთი ხე. დამდეჯერას ტოტებს ამოიყრეს, მე ვიდე და მოვჭრა, რომ იმიტომ რომ მე მიჭრილას იმ ეზოს, სადაც მე უწენ ბიჭები. თქვა და მზეს ვეფიცხე. ჩვენ გვიჭირს იმ ადგილის დათმობა, სადაც ჩვენ ზეზო ფიცხდებით, რომ იქ ახლა ჩვენმა შვილებმა ტოტები გაშალა. არ ვიცი თუ ავხსენი. ესე იგი ჩვენ ახალი ხე დავგით, იმან დაჭრილა ის ადგილი, სადაც ჩვენ სავარძელი გვედგა და ზეზო ვთმებოდით, ხო? ჩვენ ეს კომფორტი დაგვერგვიეს იმ შვილებმა. ეს ჩვენ არ მოგწონს და ვიცხებთ ხის ტოტების მოჭრას. იქე ვუფრთხილდებით ჩვენ ჭუაში და გგონია რომ სწორს ვაკეთებ. არ ვუფრთხილდები, ჩვენ მათ ვჭამთ. მე პირდაპირ გეტყვი. როდესაც მე ჩემ შვილს ვერ გავუგებ, თუ მე ჩემი შვილის აზრს ვერ ჩავწუდები, მე როგორ შემიძლია ჩავწუდე საზოგადოების აზრს? მე არ ვამბობ, რომ მშობელმა უნდა ისე გაზარდო შვილი, რომ ყველაფერს უფლება მისცეს. სულ სხვა რამეზე აქვს საუბარი. საუბარი იმაზეა, რომ როცა ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი ჯობდეს მამას. აი ეს შვილები, რომლებიც მოდიან ნელ-ნელ ახალი თაობა, რომლებიც კიდევ 40 წლის თქვა, უფრო აი დიდი თაობის ადამიანებს ცოტა უჭირთ ამათთან შეგუება, იმიტომ რომ ისინი სხვა სოციუმში გაიზარდნენ. იმადროს ის არ იყო ნებადართული და შე რატო აკეთებ ამას, როცა მამის დროს არ იყო ნებადართული? გაიგეთ რაზეა საუბარი? მე არ ვამბობ რომ გადააბიჯოს, თუ ადამიანში აი როგორ გითხრათ, ვინ ქმნის რაიმეს, ამბოხისული ქმნის რაიმეს, ხო? თქვენ გინახავთ როდისმე რომ აი ესეთი ძალიან შვიდმა წყნარმა მორჩილმა ადამიანმა რაიმე შექმნა? არა. მე 64-დან უნდა გამოვიდე, ადამი უნდა გავხდე, რომ ქრისტე გავხდე მე. მე ზუსტად ადამი ვარ. მე უნდა დავტოვო мама, დავტოვო სახლი, დავტოვო ყველაფერი, უარი თქვა ყველანაირ კონკურზე, იმიტომ რომ ის ერთი არ არის. რაც შენ ამიკრძალე, მე ისიც უნდა ვიცოდე რა არის. ვთავებ მე 64-ს.
და გამდივარ ქრისტეს გზას. რა თქმა უნდა, ვეცე მივსავლო. მოწევები გამახსენდა, მოწევეთ. მოწევეთ, ბატონო. უნდა გავიარო ეს, რომ მე თვითონ დავუბრუნდა ისევ მამას, არა როგორც უძღების შვილი, არა როგორც მადლიერი და მიტევების მომთხოვნი შვილი, გამიგე? შვილი აუცილებლად მიხვდება, რომ ის მამაც მართალი იყო, როგორც ალოდა ამბობს, რომ თემიც მართალი იყო. მაგრამ თქვენ თუ მე არ გამიშვებთ ამ ბაღიდან, მე ხო ვერ მივხვდები, რომ თქვენ მართალი ხართ. ხო გვიდეს ვისაუბრია, რა საჭირო იყო? რა ვარი გასაშვებია ხალხი რო დადის, რომელიც თავის შვილებს ჭამს. ეხლა ამ ეკიდან ის თავში დაუშვა. დაუშვა უპატრონო ქუჩაში, ამას არ ვამბობ, როცა თქვენ იქნებით მისი იდეების მიმღები. აი ის ამბობს, რომ ხომ შეიძლებოდა რომ ესეც ყოფილიყო, რაღაცა იდეა აქვს და კარგი რას უსულელს ვილაპარაკობ, რა ეგრე თქვა მაგუაჩემა და ეგრე იქნება. ბავშვი ამას უკვე აღარ გაიხსნება თქვენთან, გაიხსნება სხვაგან. უერსაბერ გაიხსნება გამოვაის, რომ ეს ბავშვი უკვე თავის თავშივე განიცდის ნეჰემიზმს მერე, იმიტომ რომ მამას ვერ დააჯერა რა უნდა. იმიტომ რომ დაგიშოთ კიდევ. მოდიშით? კი ბატონო. ბავშვს აქვს ესეთი თვისება. ნუ ამას ვერ გავექცევით, ეს ესე არის მოწყობილი შემქმნელისგან, რომ მისი გონება არის ცარიელი და ყველა ინფორმაციას გუბკასავით, ღრუბელივით ისრუტავს, ხო? ყველა ბავშვს აქვს მიდრეკილება, არ მიემსგავსოს დედას, არ მიემსგავსოს მამას, ანუ უნდა არ უნდა თმაინც მშობლებისგან სწავლობენ რაღაცებს და აქედან იწყება მათი მენტალიტეტის ჩამოყალიბება. მერე რაღაცა პროცესი, რაღაცა პერიოდი მოდის, ეს გარდატეხის თუ რაღაცის პერიოდი არის, როდესაც ეს ანარქისტული სული იღვიძებს მასში. გარდა ამისა, სოციალური ქსელები, ფილმები, სიმღერები და სხვა და სხვა რაღაცეები მოქმედებენ მათი ჩამათ ჩამოყალიბებაზე, ხო მასია? ის რაც ჩვენს ირგვლივ, ანუ მე ცოტა გძლად გეკითხებით რა, რომ თუ მე თვითონ არ ვიცი მამამ ის რა უნდა მივცეს შვილს, რომ ის გაიზარდოს ჩემზე უკეთესი, უფრო თავისუფალი, უფრო სწორად მოაზრობე, ხო? მე რახან უგზავნო და რახან ჩემ შვილს ფენიენით ჭამ, ესე იგი ჩემში ეს გახსნილი არ არის, ეს ცნობიერი, ხო? ჯერჯერობით. და ხო. ანუ პრობლემა არის, ანუ რა რის ბაზაზე, ანუ რის ხარჯზე უნდა მოხდეს ეს ახალი ცნობიერების დაბადება, თუნდაც იმ მომავალთაობაში, თუ ეს ჩვენს, თქვენს და ჩემს თაობაში არ დაიბადა და ჩვენ არ გავაღეთ იმ სკარები, რომ მომავალთაობას ამაზე აღიზარდოს. აი ახლა უკეთ რა. ხო. როდესაც შვილთან მშობლის, რა თქმა უნდა, 4 წლის ასაკიდან უკვე ბავშვი იწყებს მიბაძვას ან დედაზე ან მამაზე, მეტყვით ეს ბიჭები მამას ბაძავენ, გოგონები დედას ბაძავენ, იმიტომ რომ მისთვის ის არის ავტორიტეტი. ისინი პატარა ადამიანები არიან და მისთვის ღმერთი არის დედა და მამა. მას არ აქვს სხვა ავტორიტეტი. თუ კი დედა და მამა არ ამბობენ, კი ეს არქნა, ის არქნა, თვითონ აკეთებს. ბავშვი იმას კი არ სწავლობს, რასაც თქვენ ეუბნები. ბავშვი იმას სწავლობს, რასაც თქვენ აკეთებს. რასაც ხედავს, კი ბატონო. მე თუ აუკრძალავ ჩემ შულს, რომ შენ არის და იცი მთელი დღე ტელეფონთან და მე მთელი დღე ტელეფონით მიჭირავ, უკვე უსამართლო ვარ მე მის მიმართ, იმიტომ რომ მე მიკრძალავ და შენ აკეთებს. გასაგებია, აი ეს არის ზუსტად პრობლემა, რომ ჩვენ თუ აუკრძალავ ჩვენ შვილებს რაღაცა, ჯერ მე უნდა ვი ჯერ აკრძალვა რაღაცნაირი ცუდი სიტყვა არის. სხვა არის აკრძალვა, როგორც კატეგორიული აკრძალვა და სხვა არის, რომ მე გითხრალ, აი ცეცხლია, კი ბატონო. შენ შეგიძლია ხელი დააგო ამ ცელს, მაგრამ მე გავცხლებ, რომ შენ დაიწვევ. თუ თქვენ ბავშვი გაუფრთხილდე, აუკრძალო და ან გაუფრთხილდე, ხო? მე გავფრთხილდე, სხვა არის, მე მას გუკრძალავ და ის ჩემი კერძო საკუთრება, არავინ არავის საკუთრება არ არის. არც შვილი, რომელიც თქვენ მოიყვანეთ ამ ქვეყანაზე. ის არის თქვენი ნაწილი, მაგრამ ის უფლის სახეა, ის კიდევ ხვასულია ღმერთის თავისუფალი. ხო, აი ქორწინებას რომ გავარკვევთ, მან უნდა ვისაუბროთ ეგ თემები, ქორწინებაზე როცა მიდგება ჯერ. ხო, როცა იქ არ ვიცი, როცა გინდათ მასში ვისაუბროთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ახალს ვადებთ, რომ ამბობთ, ხო, მაგალითი მე აქვს წინა თაობი და ეხა ჩემი მშობლების პერიოდში შეიძლება იმ ბაბუებს ჯესი შარვალი არ მოსწონდა და ეს ეგონათ ეშმაკის ტანსაცმელი იყო სიტყვაზე, ხო? ის ბაკებარდები და რაღაც აკრძალებს. მერე იმის მერე თაობას, ჩვენ თაობას უკრძალავდნენ, თქვა, სხვა ჩაცმულობას და მერე შემოვიდნენ ეს როკი და
ჯაზი ესეთი რაღაცები. ჩვენ სხვას უკვდა, იცით, ყოველთვის იქნება რაღაც სიახლე. მე არ ვიძახი, რომ შენ უნდა გაუშვა და აკონტროლე. ბავშვი არის საპონი. ეს საკონტროლ დაიჭერხ, ეს ძალიან თქოს მიუჭერ საპონი დაგისწრება ხელი. და ძალიანაც თუ მიუშვა, მაინც დაგისწრება ხელი და უნდა იპოვო ის ოქროს შუალები. მაგას ბალანსია, ხო? ის ოქროს შუალები, რომ შენი შვილი გენდობოდეს, შენი რიგიც კონდეს. და ამავე დროს შენ მისი მეგობარიც იყო, მაგრამ მან იცოდეს, რომ მას ვიღაც აკონტროლებს. არა მისაზიანოდ, რომ აი როდის გამოგიჭერდა, წაგადგები თავზე და ნახე რა მოგიბა, არამედ უწყდება, რომ რამე ზიანი არ მოუვიდეს მას, როგორც ფიზიკური, ისე მორალური და რამე სხვადასხვა. და ქაბატონო მადონა, უკვე თითქმის 1 საათი გავიდა, რაც ჩვენ ჩართულები ვართ. ხო, იმდენად საინტერესო იყო, არა, კითხვები არ არის, იმდენად საინტერესო იყო, რომ ვერ შეგძენით, ესე დრო რო გაიქცა. უბრალოდ საი შეჯამებისთვის, რომ თქვენ რჩევა მოგცეთ, ჩვენ ნიჰილიზმს დავარქვეთ ამას, თუ იმედ გაცრუებას დავარქვეთ. ფაქტია ის, რომ ქართველი ერი ვართ, რაღაცნაირად აი ეს იმედ მართლა იმედ გაცრუებულებ, ხო? რა უნდა მოვიმოქმედოთ იმისთვის, რომ კოლექტიური იმედგაცრუებიდან დავიწყოთ ნელ-ნელა გამოსვლა, სანამ ეს ახალი ცნობიერი მოვა. თქვენი ხმა გაწყდა და იქნება ახლიდან დაიწყოთ. ქართველი ერი არის ის ერი, რომელიც ყველაფერზე რომ თვალი დახუჭოს თავის უფლების საქმეზე, არასდროს დახუჭავს თვალს. მე დაგმებით? რა ვიცი, არ ვიცი. ვერ გეტყვით პასუხი არ აქვს. ნახავთ, რაც ამდო სოციალური პრობლემა იყოს ქვეყანაში და მე მგონი არ არის არც თუ ისე კარგი მდგომარეობა. არავინ გამოსულა, არავინ გამოსულა არასდროს, არც 90-იანებში, რაც ჩვენ გვახსოვს. არც შემდეგ წლებში, რომ აი ჩვენ მოგვიმატოთ ხელფასი მაგალითად. მე არ ვამბობ თელ საზოგადოებაში. ხო, არ გაგი პროტესტებია. ან დენი არ გვაქვს, ან ამის ქართველი ხალხი როდის გამოდის გარეთ, როცა ვიღაცა მის სამშობლოს, მიწას, დედას ეხება და როდესაც მის თავისუფლებას ეხება. იმიტომ რომ ამ ხალხში გენეტიკურად დევს თავისუფლების სურვილი. იმიტომ რომ ისინი თვითონ არიან ბუნებით, როგორ შეიძლება კავკასიაში დაიბადო, გაიზარდო, ამხელა მთები გულში ქონდეს და შენ ეს სივრცის და თავისუფლების ახმა არ ხმობდეს. როგორ შეიძლება კრემანჭული სიმღერა იმღერო და ეს თავისუფლება არიხო? თვითონ ეს სიმღერაა თავისუფლება. ესე იგი, რას აკეთებს? არაფერს არ უსმენს. იმ წუთას ყველა ნოტოს კრიფავს, ყველა კოსმოსურ სამყაროს ეხება ეს სიმღერა და ის შეატარებს, ხო? იმდენად ჩვენ ვართ ბუნები, საქართველოები თავისუფლები. აი ჩვენში არის უფლის მაგრი. მე სულ ამას ვეძახი. იმიტომ კი ახ არ მინდა რომ მიმაწერო, რომ აი ძალიან ქართველული ეს და მე რაღა ვიღაც ის იმას აღრღვევ უფლებებს. არა, უბრალოდ არის ამ გენში აი ეს უსაზღვრო მისწრაფება თავისუფლების. მაგრამ ქართველებს რა პრობლემა გვაქვს, იცით? როდესაც ჩვენ ვამბობთ რაღაცა დიდის თავისუფლებაზე ემპირიულად, ჩვენ გვავიწყდება ჩვენივე თანამოქალაქეების თავისუფლები და უნდა დავიწყოთ ყველაფერი. გაიგეთ რა არის ჩვენი პრობლემა, რატომ არის? ვერ იქნება ქვეყანა თავისუფალი, თუ არჩილი არ არის თავისუფალი, ხა არ ვამბობ პატიმარზე ამ შემთხვევაში. თუ არჩილს უვარდნენ და კარი ამოუჭედეს, ან არჩილს შვილები წაართვეს, იმიტომ რომ მისი გამოყვება არ შეუძლია და პარტია აქვს პატარა და მე ეს არ მადარდებს. და ვიღაცა დედას ართმევენ შვილს, მე ვერ ვიქნები როგორ წერი თავისუფალი. თუ მაგალითად ჭიათურაში პირი აქვს ხალხს ამოკერილი, იმიტომ რომ მათი უფლებები ყველაფერი ირღვევა და მე ეს არ მადარდებს. და მე მოვითხოვ ჩემი ქვეყნის თავისუფლებას, მე ხალხი ვარ. ვერ იქნება ჩემი ქვეყანა თავისუფალი, როდესაც პირმოკერილი მომები ზიაში. გაიგეთ, როდესაც მე თქვენ შვილს ავუკრძალავ, რომ ურთი ითამაშოს ჩემს გზაზე, მე ვერ ვიქნები თავისუფალი, იმიტომ რომ მას წავარდი თავისუფლება და ვაჟა-ფშაველაზე აქვე გამახსენდა, რომ ბავშვები მოედანზე ეკლესიის ეზოსთან თამაშობდნენ გულს და მღვდელმა ადგა და ღობე გადაწია და ეზო წაართვა ბავშვებს, ასე ვთქვა და ვაჟა დაანგრია ეს ღობე. მივი წავიდა მღვდელით ქალაქში და იჩივლა. და ზუსტად ეგ ათქვა ვაჟამ, რომ შენ როგორ უნდა მასწავლო მე ღმერთის სიყვარული? თვითონ სიყვარული რა არის? როცა შენ ბავშვების სიყვარული არ შენ
აი ძალიან ძნელია ხა მე რაგაიდან ვინც როგორ უნდა მე ვერაფერს ვერ დაუჯერებ იმ საეკლესიო პიროვნებას რომელსაც ძალიან კარგი ცხოვრების პიროვნები აქვს უძვირფასესი ავტომანქანებით გადაადგილდება აი ძალიან ფუფუნებაში ცხოვრობს და მის თვალწინ მილიონობით ბავშვი თუ ათასობით ბავშვი მშიერია ხა როგორ შეიძლება მე იმ ღმერთის სიყვარული მასალ იმიტომ მან თავად არის ის რა არის სიყვარული სიყვარული რა არის სიყვარული ის არის რომ მე ყველა და ყველაფერში ღმერთი უნდა დავინახო მე ღმერთი ეკლესიაში კი არ უნდა დავინახო იქ არასდროს დამელოდება ის ეკლესია სამხელებითაა აშენებული მე ადამიანში უნდა დავინახო ღმერთი იმიტომ ის არის ღმერთის ხატება თუ ამას ვერ დავინახავ მე ვერ შეფნი თავისუფალ ქვეყანას მე ვერ ვიქნები ეკონომიურად დამოუკიდებელი თუ კი მარტო იმას ვიფიქრებ ჩემ შვილებს არ მოაკლდეს არაფერი თუ მე ავიშენებ კოშკებს თქვენი სახლის ფართის ხარჯზე თქვენი ჯიბის მე ვერ მოგწევ თქვენ დამოუკიდებლობას იმიტომ რომ მე ავტოკრატული ხასიათი ვარ მე ზოგადად ვლაპარაკო ჩვენ ყველა ერთმანეთის სივრცე უნდა გამოვარ თავისუფლად იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ძალიან დავიკავეთ ერთმანეთს ვერ ვიქნები მე თავისუფალი როცა ტელევიზია მე ისეთ ინფორმაციას მაწვდის და ისეთ დეზინფორმაციას მაწვდის სადაც მე როგორც მოქალაქეს აი ჩემი აზრი აღარ არის გათვალისწინებული. თავისუფლება იწყება ერთი ადამიანიდან და თავდება ერთზე. სანამ ბოლო ადამიანი საქართველოში თავისუფალი არ იქნება, თავისი სახკარი არ იქნება გადარჩენილი, მისი ოჯახის ეკონომიურად არ იქნება დაცული, სანამ ყველა დედა თავისუფლად ჩახუტებული არ იქნება და აი ესე გახსა ძნელი მისაღწევია თავისუფლება. ხა თავისუფლება ლომთა ხვედრია თავისუფლება ისე არ მოდის. და მე რადგან რადგან მე პირადად ესეთი აზროვნება მაქვს მე ესეთი ადამიანი ვარ ვიღაცას მოვეწონებ ვიღაცას არ მოვეწონებ ესეც მათი პრობლემაა მე ისინი მაინც მიყვარს იმიტომ რომ ყველას თავისი აზრი აქვს ყველას თავისი ნების გამოთქმა ნების თავისუფალი გამოთქმის საშუალება აქვს თავისი მე რას ვიტყვი როგორც მე ახავარ და სხვანაირად არ მძავს მე ასეთი ვარ და სხვანაირად ვერ ვიქნები მე არ შემიძლია ვიყო სხვანაირი, იმიტომ რომ მე ზუსტად ეს ვარ და ეს რაც ვარ, მე ჯერ ამას ვზრდი, ჯერ მე ეს ვერ უნდა გავზარდო. მე ჯერ ეს უნდა გავზარდო, ჩემი თავი უნდა გავზარდო, ჩემში ღმერთის სული უნდა გავზარდო, რომ მისი სახე გავხდე. აი მე როცა ამას მივახწევ, მე შემეძლება თქვენ დაგეხმაროთ. იქამდე მე თვითონ დასახმარებელი ვარ. იქამდე მე თქვენი თანადგომა მჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ამ ძალიან ლამას 64-ში ამ ძალიან ლამაზ დღესასწაულზე, რომელზეც უფალმა მოგვიწვია, უნდა ვიყოთ მადლიერები პირველ რიგში, უნდა ერთმანეთს შევთავაზოთ. აი როგორც უფრაზე, თალამე ინახეს რომ შესთავაზებ, ეს გადაიღეთ ის. აი ეს უფრა დედამიწა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ და არა ერთმანეთს ჩანგალი ჩავარჭოთ ხელში და ლუკმაპებიდან წავარ. მოდი შეგვი სიტყვა გამიგზავნოთ. არა, არა, საკმაოდ საინტერესო იყო, იმიტომ რომ თქვენ ამ საუბარში თავარი ფორმულები გააჟღერეთ. საინტერესოა დავიჭირე ესე ვთქვა ერთი მინიმუმ ორი ყველაზე მთავარი ფორმულა რაც დავიჭირე ეს არის იმისთვის რომ ჩვენ ერი თლიანად რა წუწუნ რა რასაც წუწუნებთ ეხლა რატო წუწუნებთ ხო ფტკივა და ევიტო წუწუნებთ ხო იმისათვის რომ აქედან გამოვიდეთ საჭიროა ჯერ ჩვენში ჩვენ თვითონ პიროვნულად ცალკე ინდივიდი გავხდეთ თავისუფლები იმისათვის რომ თავისუფალი გავხდეთ, უნდა ჯერ გავერკვეთ თვითონ თავისუფლების შინაარსი რა არის, რომ სწორი გზით გავხდეთ თავისუფალი, ხო? ამაზეც ვისაუბრეთ დასაწყისში. და ეს თავისუფლება, როგორც კი ჩვენ სიყვარულამდე მიგვიყვარს, სიყვარული ხო ისეთი თემა ამას ვერ ასწავლი ადამიანს, ხო? სულ იმას ვამბობთ, რომ ჩვენ ერთმანეთი აღარ გვიყვარს, გათითოთ კაცდით, ერთმანეთზე აღარ ვზრუნავთ, ხო? უზრუნველობა მოიტანა ეს ყველაფერი, რომ თავზე გვაქვს დანგრეული ეს ქვეყანაა, რა? რო აღარ ვზრუნავ. არ ზრუნავ, იმიტომ არ ზრუნავ, რომ არ გიყვარს. როცა გიყვარს, ხო ზრუნავ. როცა არ ზრუნავ, ესე იგი არ გიყვარს. ძალიან მარტივი არის, ხო? და თუ თავისუფალი არ იქნები, როგორ უნდა გიყვარდეს? იმიტომ რომ როდესაც თქვენ აი ძალიან ლამაზად და ძალიან ჭკვიანურად მიხვედით ესე აი თანმიმდევრობით, რა ეს ფორმულა, პირდაპირ ფორმულები დადეთ, ეხლა რომ ჩვენ უნდა ჯერ საკუთარი თავისგან შევქნათ თავისუფალი ადამიანი. აი როგორც კი ჩვენ შინაგან თავისუფლებას მივახცეთ, ჩვენ იმ სიყვარულს, იმ იარაღთან მიგვიწვდება უკვე ხელი, რომელიც იდეაში ქრისტემ მოგვიტანა, ხო? ქრისტემ ერთი იარაღი მოგვიტანა ყველაფერთან საბრძოლველად. საკუთართან საბრძოლველად, გარეშემო პერთან საბრძოლველად, ყველასთან ეს არის სიყვარული.
და ამში ეს სიყვარული ზღაპრებში რო არის ხოლმე, ხო იცით, ის ბატშია, ბატში კვერცხია, ის კიდობანშია, კვერცხში ნემსია და რაღაცა ესეთი ის რო არის, ხო? ეს სიყვარული ესი არის, ეს სიყვარულიც ესი არის გადამალული იქ სადღაც და ამ სიყვარულამდე რომ მიხვიდე, შენ ეს თავისუფლებამდე მისასვლელი გზა უნდა გაიარო, იმიტომ რომ შენ თუ ვერ არ გახდი თავისუფალი, შენ ვერ მიგიწვდება ხელი სიყვარულამდე, იმ იარაღამდე, რომელი იარაღიც მერე შენ გადაგაქცევს იმ ადამიანად, რომელსაც შეგიძლია იზრუნო სხვაზე. და შექმნა შენაირივი ადამიანები და ამ კოლექტიურმა თავისუფალმა ადამიანთა ჯგუფმა მერე ააშენოს სახელმწიფო. გენიალურად კარგი ფორმულები დაგვა. თავისუფალ ქვეყანას თავისუფალი ადამიანები აშენებენ და რა უნდა? ეს ვიდრო რიონის ხეობა თქვენი არ არის. ხვამლი თქვენი არ არის. თბილისი თქვენი არ არის. გამოდისო თქვენ სამშობლო არ გიყვა. არ შეიძლება მე მიყვარდეს ჩემი სხეული და ხელი არ იყოს ჩემი და არ მემეტებული. ეს ხომ მთლიანი სტრუქტურაა. მე რა ვარ? მთელი ყველა ნაწილი ერთად. ეს ნაწილი ერთმანეთს ეშუბებიან, გამოდისო მე დავზარალდები, ხო? ისევ მე დავიღუპები ხა გუძმარო თქვას, რომ მე სულარმატებს მადონა სისხლს დაფილტრავ თუ არა ვჩერდები, უჭმარო თქვას, ო მეტი საქმე არ მაქვს, ეი დღე საქმე. ებოში რომ გამოაცხადო, ხო, ორგანიზმა. გულმა თქვას, რომ მე რაღაზე ვიმუშაო, ვერ გავიგე, ვისვი ამ სისხლს, ვისვი და მადლობელი ვინამ ხავ. მე რეგინმა თქვა, სულაც არ მინდა არანაირი ფუც არ მოგაწოდებ. ესენი ერთმანეთში ჩხუბობენ და ვინ კვდება ბოლო? მე. ყველა ერთად, ყველა ერთად. ხო, შე, ანუ შე. რა თქმა უნდა, ჩვენი ერთობა იღუპება. აი ეს არის. ჩვენ ყველა ერთად ერი ვართ. და ჩვენ ცალკე ვკლავთ ერობას, ანუ ჩვენ ყველას ერთობას, ესე რომ ვთქვა. ხო, აი ესეა და რა ვიცი, მოდი შევერთდეთ, ნუ გავთითოთ კაცდები. ერთმანეთს სიყვარული შეგვეძლოს, ერთმანეთის ეხა სამერძელოსავით გამომდის, მაგრამ აი რა თავისუფალ ქვეყანას ქმნიან თავისუფალი ინდივიდები. მე უნდა განთავისუფლდე რაღაცა ცრურწმენებისგან, რაღაცა ცრუსწავლებებისგან, რაღაც მოწეპებული სტერეოტიპებისგან, მე ესე ვთვლი რა და იმიტომ რომ ეს მე ხელს მიშლისო თქვენში ჩემი თავი დავინახ. კი ბატონო. აი თუ მე ვიტყვი რომ მე არჩილი ვერ მეყარება, იმიტომ რომ არჩილი მუსულმანია, მე უკვე სტერეოტიპი ხელს მიშლის რომ თქვენ მიყვარდეთ. ან მე ვერ მეყარება მაგალითად ის, იმიტომ რომ შამკანიანია ვიღაცა, ან ვიღაცა ღარიბია, ან ვიღაცა აი ამი ეს თუ მე შემზღუდავს, მაშინ მე ვერ ვიქნები სრული. თავისუფლება ჯერ უნდა ვისწავლო, მე თავს ვეუბნო, ჩემს თავს ვუბძანო. და მე ჩემს თავში მიკლობი ღმერთი ან უფალი დავბადო. და ვიცი მე ესე ვხედავ და შეიძლება ვიღაც არ დამეთანხმოს და მას სული უბლება აქვს, რომ არ დამეთანხმოს ეს ჩემი ხედვა და თავზე ყველას თავის ჯვარი აქვს ატარებელი ამ ქვეყანაზე და ყველას ეს ჯვარი თავთავისებური სიმძიმისა აქვს. ვიღაცა ცოტა ადრე მიაღწევს შინაგან თავისუფლებას, ვიღაცა ცოტა გვიან მიაღწევს, მაგრამ გარდაუვალია, ამ ეს გზა უნდა გავიაროთ, ხომ ასეა რა? სხვანაირად არ გამოვა. აი ზუსტად ჯვართან ახალ თქვით, აბა გავიხსენოთ, რას გვასწავლის თუნდაც ახარება. ქრისტეს რომ ჯვარი მიჰქონდა, სხვები ეხმარებოდნენ გზას. მე თუ თქვენი მჯვრის დარებაში არ მომეხმარებით და დამინძიმებ, მე თქვენს ჯვარს ჩვენ ვერ ავალთ გოლგოთამდე. ვერ მოხდება ჯვარცმა და თუ ჯვარცმა არ მოხდება, ვერ მოხდება აღდგომა. აი ახლა ჯვარცმის პროცესია გოლგოთაზე ასვლის, უნდა მოხდეს ჯვარცმა და ჯვარცმას უნდა მოყვეს აღდგომა, სხვანაირად არ გამოვა. კი ბატონო, კი ბატონო. კარგით, მაშინ დღეს დავამთავროთ, თორემ ძალიან გაგვიგზელდა, ალბათ მენელიც დაიღალა. დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო იყო. შემდგომი საუბრებით მოვამზადოთ კარგი თემებს, ისეთ თემებს შევეხოთ, რომელიც ოდი ესე ვთქვათ, რომ ყოველი ჩვენი თემა იყოს ისეთი თემა, რომელიც ადამიანებს დაეხმარება საკუთარ შინაგანი თავისუფლების პოვნაში. და პირველში ხო, პირველში ჩვენ, მე და თქვენ და ასევე ჩვენი ეს საუბრები წაეხმარება სხვას, თუნდაც ამ ჯვრის ზიდვაში და იქნებ ღვთისმსახურებით მოვიდეს ის დრო, როდესაც მივხვდებით, რომ აი თავისუფლება, სიყვარული და ერთმანეთზე მზრუნველობა არის ერთადერთი ფორმულა,
რომელიც ამ ქვეყანას ფეხზე დააყენებს, გადაარჩენს პირველ რიგში ჩვენს მომავალ თაობას. რაზია, მაინც წარმოულები ვართ ამ სამყაროდან და შენ თუ მომავალზე არიზრუნებ და შენ საკუთარ შვილზე არიზრუნებ, რა ქვეყანას უტოვებ და რა საზოგადოებას უტოვებ, ხო? სად უნდა გაიზარდოს? მაშინ ესე იგი შენ არ ფიქრობ არაფერზე. ესე იგი შენ საკუთარი თავიც არ გიყვარს და ზუსტად იმ სიბნელის, ბორკილების მონახარ, რომელიც არ გაძლევს საშუალებას რომ საკუთარ თავში თავისუფლების ბილიკი გაიარო. აი როგორც სიამის ტყუპები ხომ გვინახავს? მე უნდა ვიზრუნო იმ ჩემო წეპებულზე, რომ გადავრჩემეც. ჩვენ ერთმანეთზე თუ არ ვიზრუნებ, თვითონ კაცი ვერ გადარჩება, ყველამ ერთმანეთი წარმოვიდგინოთ, რომ მეორეზე იმითოს ვუნავ, რომ აი როგორც იყო ბერძნულ სამხედრო ის იყო, რომ ერთმანეთი ისე ეგნე, რომ იმას უკავია ფარი შენი, შენს ხვისი ფარი იკავია, ზუსტად ხვაზე ზრუნავ და აი იმას იცავ, მაგრამ შენ სხვამ უნდა დაგიცვას. და ეს ეკეთებოდა, ეს იყო ალექსანდრე მაკედონელის დროს ძალიან კარგი სტრატეგია, რომ ყველას ერთმანეთის სიყვარული ქონოდათ ბრძოლის დროს და ერთმანეთი დაეცვათ და არა მხოლოდ საკუთარი თავი. გემშვიდობებით ქვის მაყურებელს, ქვენს გემშვიდობებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და თუ დაგყალეთ მომიტევეთ. მე პირველად ძალიან ასიამოვნები დავრჩი. საკმაოდ კარგი ინფორმაცია მივიღე და უფრო სულიერად კიდე რაღაც სიმდიდრე შევიძინე, იმედია ეს სიმდიდრე ხელს არ შემიშლის, რომ ნემსის ყუნში გავძრე. გავძრებით, ეს აუცილებელია, რომ ნემსის ყუნში გავძრეთ. უღრმესი მადლობა. კარგი ძალა. დიდი მადლობა მსმენელს, ვინც გვისმენდა, მადლობა მოუხადოთ და მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. გიჩვენებთ.